ეს არის PVP Flows მესამე სეზონის ფინალი! შევქმნათ ხმაური! პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ტოტოს თათამი არ უყავს, ამ ჩაურტყავს, სიზონ დაკლავს ათამს უსმად ბარკავს, მატას ბანტად უკრავს, არა უშავს, შენი დაბადება ეგეც არა უშავს, ნაჭუჭი რო იყო დავარდა და კვერთხი თოხლო უყვარს, damn. შენი გუნდა ხურდა ცულ მაგ სადაც მინდა ისე გღუნავ, ვურთხავ, ვუკლავ ოცნებებსაც, რეფსაც, კებსაც დაგიყავნა, არ გიმართლებს ვიზე ყლეხარ გოგო მიგა მსგავსებს მუტანტს. ანტაც კაუც, ბანი ფოჩი წაიყვანე პორტში ამის ცხვირით ბაუნს, ყველა თევზი ცხვირით მოხსნა ამ ჩემის ამ ზღვაში ქაოს. თუ კი აცემინებს სახლში კედლებს უწყობს აურზავს, თუ კი ალევირებს დურბინტით სახლში მეზობლის წყნავს. მერე რაო, არა ლესო ნესტო თესლო ქესტუ მთორე შენ ხარ გვამი, პაპა კარლო მოწყნა პინოქიო გაიჩითა კამი, სოლო one man gang, მარა რო რამე გენში მყავს მანი, როცა ნახე მანი მანი ვეღარ დაიჭირე თავი, თაიროს ლეში მომიგდე ეს, ისეთი გაჟვა არ ვუსურვებ ეს, კაცის ჩაჩახვაზე შორი მატყუ არა გიწონდა არ ამბობს არაფერს, შენ გვერდზე ნამყოფი გოგო შაურად ყო კამი კი არ ამბობს არაფერს, მაგრამ შენ მაშინ აიჭერი როცა გაგიკეთა ტიპმა უბრალოდ ეს, შენ ხარ ყლე, დებილი გოიმი ჩლუნგი კრეტინი პატარა გიყიდი ჰეპი მილს, შენ ხვაზე დავიწყე ღებინი, ო სუპერმენი ჰენრი კევილი პოტენციალს ავკიდე მენისკი, დავადე პენისი, ახლა კი პირველი სტორითელინგი. პირველი სეზონის შეხვედრა ფოტოშუტ მივედი PVP-მ რომელსაც ზარი. მაგამდე პროსტა პოსტერიდან ვიცნობდი სახელი ცანი. ახალი ფონდი კი დაუგდე თავი, მერე კი მოვაძრე თავი. ახლა კი რავი, სტალინის პატარა ულასის ტანი. მერე რა, მერე რა. Yeah, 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 yeah. კაი. ყლეზე ფულაფი რა. სიკი, გააფულო ფეჯიმა ბიტი. ეიო! იცი რა? მნიშვნელობა არ აქვს რა, იმიტომ რომ მე შენთან პოდკასტშიც ვთქვი, მე არტისტი ვარ და არა ბეთლ ემსი და მე აქ როგორც მუსიკოსი მოვედი საიმისოთ, რომ განახოთ, რომ მე უბრალოდ არტისტი ვჭამ ბეთლ ემსებს, ბიჭო. და ამის ორი მაგალითი უკვე განახეთ და ყლეზე მკიდია მესამესაც განახებთ ისე, რომ ტექსტი ვაფშე ყლეზე მკიდია, მახსოვს თუ არა. დავაი! Yeah! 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 ტოტოს ქათამი არ უყვარს და კამის ხელს არ ჩაურტყავს, ნინო დაკლავს ქათამს უცბად ბარკავს მანტას ბანტად უკრავს, არა უშავს, შენი დაბადება ეგეც არა უშავს, ნაჭუჭი რო იყო დავარდა და კვერთხი თოხლო უყვარს, damn. შენი გუნდა ხურდა ცულ მაგ სადაც ეგ თგუნავ ღუპავ ვუკლავ ოცნებებსაც რეფსაც კებსაც დაგიღუნავ, არ გიმართლებს ვიძე წყლე ხარ გოგო მიგა მსგავსებს მუტანტს. ანდაც კაუც ბანი ფოჩი წაიყვანე პორტში ამის ცხვირით ბაუნს, ყველა თევზი ცხვირით მოხსნა ამ ჩემის ამ ზღვაში ქაოს, თუ კი აცემინებს სახლში კედლებს უწყობს აურზავს, თუ კი ალივერებს დურბინტით სახლში მეზობლის წყნავს, მერე რაო, არა ლესო ნესტო თორე შენ ხარ გვამი, პაპა კარლო მოწყნა პინოქიო გაიჩითა კამი, სოლო one man gang, მარა რო რამე გვერდში მყავს მანი, როცა ნახე მანი მანი ვეღარ დაიჭირე თავი, თაიროს ლეში მომიგდე ეს, ისეთი გაჯვა არ ვუსურვებ ეს, კაცის დაჩეხვაზე ჩმონი მატყუ არა გიწოდა არ ამბობს არაფერს, შენ გვერდზე ნამყოფი გოგო შაურად ყო კამი კი არ ამბობს არაფერს, მაგრამ შენ მაშინ აიჭერი როცა გაგიკეთა ტიპმა უბრალოდ ეს, შენ ხარ ყლე, დებილი გოიმი ჩლუნგი კრეტინი პატარა გიყიდი ჰეპი მილს, შენ ხვაზე დავიწყე ღებინი, სუპერმენი ჰენრი კევილი პოტენციალს ავკიდე მენისკი დავადე პენისი, ახლა კი მზად ხარ პირველი სტორითელინგი. პირველი სეზონის შეხვედრა ფოტოშუტ მივედი PVP-მ რომელსაც ზარი, მაგამდე პროსტა პოსტერიდან ვიცოდი სახელი ვიძე ტიპი ვერც ვიცანი, ჭარბი ესტროგენის მატარებელი მას ისეთი ხმა ქონდა ქალი რომ ღავის თავიდან ტაჰამას ფარავდა, მერე დავინახე თავი დღეს ეს არის კამი და მეთქი რავი სტალინის ფერიას ავიყლიფონა ულვაში მოდელი გოგონას ტანით, მაშინ არ მოვიდა ახლოს არ მისულა არ მეც მაღდეს თავისი ტიკე და კარი, მერე ვნახე ტოტოს მეცე რომ დაუდგა ქრაუდი დადუდა ჩაიჯვა კამი, ანუ. ყველა გაჩუმდა, მაქსიმუმ ყვირო და ორი ძმანი კიდე ბანი. უბრალოდ ვზნელობ მთელი რაუნდები, ქაჯანა ბავშვი გაუთლელი კანი. ბოლოში ვაფშე რა ქენი შენი ხელით ხარაკირი და მოიჭერი თავი. დოტაში კარგად და გამახსოვრე და თავს თუ გაგაღირსება ამდენს მორალი. მერე ზუკნა ვითომ humble, არა და თავისი ბუნება დავარხა ბარით. მოკლედ ბევრს აღარ ვიბაზებ შენ ტიპაზე, შენი პერსონა უცებ დამწვარი. მუტელი ბიჭი ხარ მარტივად სამართავი, ფანი ფულებზე ძალიან ხამი. არ გადაბრუნდები რამდენიც არ უნდა გაგინო, ვერ იგრძნობ სირცხვილს წამი. და თუ ალაჰ აკბარ, გამიმას ეგრევე გადადო ჯვარი. ბუ ძმა, ეს ერთი ფასია ხურდა, ბოლომდურად ხარ კურვა. ჩემ ფლოუზე ტიპი ხურდა, შენივე ბიტზე გაგუნდავ, მენტალურად უკვე გხუბავ, ყველა დაიშალე გუნდად. 4 3 3 უნდა, მაგრამ ტაქტიკურად უსრულებენ უკან. ეიო! მზად ვართ გავაგრძელოთ? პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური! მეგონა რომ ბედზე შემხვდებოდა სხვა, მეგობა რომ იწევს შენი წამოცმა, მეთლი არა უფრო ფანჩების სხვა, მე კი არა დღეს აქ ჩემი რისხვა, გონია რომ არ ჭირდება ფანჩის თქმა, კამის ფლოუ არ აქ ვინ აღიქვა, გონია მან უკვე თავზე გაიჯვა და ჩემთან თუ პანჩები გარის, კაცაცია ბიტზე, არა ბიტზე ხარ შენ შპანა ბიტზე, ფლოუები ნაკლები არა ვიზზე, შენ ჩემგან სწავლობ განა მისმენ, სიმართლე რო გამერკვია გუშინ ბლიცი ავუწყვე, პირველი კითხვას ქაირეს ცოლ-შვილი რატო გამუტლე, იქნებ გაგაბრაზა, ან იქნებ სხვასთან ცადა, ან იქნებ ყუმარ გინდოდა და არ გაცადა, მე სანამ საკუთარ თავს სავსე ბარები თქვენ ყუმარისთვის საკუთარ ბებიებს ალომბარდებდით, შენზე მასალა იმდენი მაგიდა ხარ შვედური, დღეს მე ვარ ცუდი მზარეული, არ ხარ მომზადებული, რამდენი სიმართლე ვიბაზრე ყველამ დამა. კაი. ზიკი. ისე ჩხუბი ვინმეს თუ გინდათ ძმებო, აქ ძალიან ბევრი მებრძოლია, ასე რომ რა შეგვიძლია ივენთის მერე რინგი მოვხოდოთ, არაა პრობლემა. მზად ვართ გავაგრძელოთ? ფულა. პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ. მეგონა რომ ბედზე შემხვდებოდა სხვა, მეგობა რომ იწევს შენი წამოცმა, მეთლი არა უფრო ფანჩების სხვა, მე კი არა დღეს აქ ჩემი რისხვა, გონია რომ არ ჭირდება ფანჩის თქმა, კამის ფლოუ არ აქ ვინ აღიქვა, გონია მან უკვე თავზე გაიჯვა და ჩემთან თუ პანჩები გარის, კაცაცია ბიტზე, არა ბიტზე, ხარ შენ შპანა ბიტზე, ფლოუები ნაკლები არა ვიზზე, შენ ჩემგან სწავლობ განა მისმენ, სიმართლე რო გამერკვია გუშინ ბლიცი ავუწყვე, პირველი კითხვას ქაირეს ცოლ-შვილი რატო გამუტლე, იქნებ გაგაბრაზა, ან იქნებ სხვასთან ცადა, ან იქნებ ყუმარ გინდოდა და არ გაცადა, მე სანამ საკუთარ თავს ავავსებდი სავსე ბარებით, თქვენ ყუმარისთვის საკუთარ ბებიებს ალომბარდებდით, შენზე მასალა იმდენი მაგიდა ხარ შვედური, დღეს მე ვარ ცუდი მზარეული, არ ხარ მომზადებული, რამდენი სიმართლე ვიბაზრე ყველამ დამაჰეითეთ, რამდენი ბიფიც დაიწყეთ იმდენჯერ დაგასტეიკეთ, შემდეგი კითხვის ჯერია საბაზრო თემებს რა დალევს, სქაი რატო იცი ბანი სამ წამში რო ათავებს, პიდა რასტი გეი რო ხარ არ მატყუაც გულისხმა, თაი რომ არ ვიცი ვინ მოტყნა ალბათ შენ გიგულისხმა. ეი შემოვედი ოქტაგონზე გავაკეთე ამბა ლირიკა მაქულავი და სკაი თავში ბამ ბამ ამდენი ყლება როგორ გააკეთე კაცმა დღეს განხებ როგორ უნდა ლირიულად დაჯმა, მოიცა ეგრე ვერ გამოვძვრები, ნახალკებს რომ ტენიან ეს ნამოზრები, ხო იცი მეთლი რომც რომ იგო შენ ჩემპიონა ვისთვის ვერ გამოდგები, მთელი სულით გეი არაფერი გამყოფი და ეს ხო მთელი გენგით მაიკლაში არის ნამყოფი, ჩემი ფანჩი საპირწონე არ გაქვს ფლოუ სამყოფი, წლების წინ თესლი დავთესე და დღეს მექნება ნაყოფი, სქაი ესეთი როგორ ხარ საიდუმლო გაგვანდე, ცალი ყურით ყრუ ხარ მაგრამ მთელი გულით ყლე, ირონიის მეფე რო ვარ ხო და ვამტკიცე თან ყლე და გიძახე. რადგან შენი ძმაკაც ის ფლოუ ავიღე. კონტრა მინდოდა ბეწვზე ყოველთვის ამას ხო ვიტყვი. რახან მომიკალი ლეკვი გავიჩითე ჯონ ვიკი. PVP-ს ფეტიშების სიგიჟე სრული. შენ უნდა გიხმარო და ამაში მიხადონ ფული. ორ პირიც უკნა ხარ არავისთან არ გაქვს ბიფი. ნიკის და ბანის შორის შენ ხარ ჯონ ტრავოლტას გიფი. აბა ეხლა მე მკითხეთ როგორ მეზარება გარჯა. აგვისტოში ამ სიცხეში ამ ყლეს რო უნდა ვაჯვა. ჰეი, ერთი რაუნდი მინდა და მოგიტყანი ბანდო, სამი რაუნდი მჭირდება იმპონზე რო დაგდო. არ შემიძლია რო ერთი რამე არ გაგანდო. შევმდგარი ვერსი ახლა ნიკის ფლოუს ლანდო. ფეხებში არა მე ბლანდო. მომერიდე თორე განახებ ბრატო. შენი ფლოუები ვერ გიშველის მარტო და რაუნდის ბოლოს ერთი რამ უნდა გაგიმარტო. ხმა გავარდა თაიროსთან მე არ მომიგია თითქოს. დღეს ისე უნდა გიხმარო ხმა ვერავინ ამოიღოს. შევამჩნიე, ორი წუთი, შევამჩნიე ტრევის კოტი გახატია ხელზე, რომ მოგიგებ მეც პატივს გცემ დაგიხატავ ყლეზე. ვაიმე! ზიკი ჯერ არ ჩართო. MC ჩემგან ხელმარჯვნივ. ბიჭო, კარჩე, ამ რაუნდში პინო ბევრჯერ უნდა გიხსენო და მოდი ყლე ფრისტაილები არ გვინდა რა. დავაი. მეორე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური. ეხა ავხსნი ყველაფერს რატომ? ვინმეს თუ ეგონა ძალის ხვევა ჯდებდი ამაში. ამ ვერც ყლეა მოგდებული ვწერდი აბაზანაში. ძმაკაცობა რამდენს ნიშნავს თურმე დედაქალაქში. სახეში გაფურთხებ მაინც ამაწყობილ თამაში. შენ ხარ ხელის ბიჭი კომფორტი ხარ მათი მორიგ დღის. პინოს მუტელი თუ უნდა კამი უცებ მოიჭრის. პინომ ვასლის შეჭამეო ევას მოთმულს ეძებს ძირს. ქუჩაში შენ ვერ გახვალ და მაქსიმუმ ჩაწერო დის. როგორც ქენი ბანისთან შენ რა გერეპერებოდა. დისი დადო როცა დღე-დღეზე ტიპს უნდა შეხვედროდა და უცებ გაგიწყვიტეს კონტრაქტი და გაგიკეთეს ოყნა. ისიც რა ყლეა ამასთან ტაისონი რა თუნდოდა. ისეთი ზუსტი ხარ ბენასკერნი წვეთში გეყოფოდა. მასვიდალი flying knee ხუთ წამში გაეცემოდა. შენ ხარ ვითომ ქრისტიანი და მალე ორივე ლოყა. სხვისი გადაფურთხებული პახოდუ სხვის დორბლებს ლოყავ. შენ ხარ პატეტი და იმეორებ სხვის ილეთებს გაჩერდი დაჟე არც ვიმეორებ ბოლომდე მე ამ ყლე ფლოუს. ნახევარი გეგი ერთ ტიპს ლოკავთ რა ვერ გეყოთ. არა და ტიპები ერთმანეთს ჭამდნენ აქ ერთოს და შენ მინ უნდა დაჩეხო. მაქსიმუმ კარტია ჩეხო დაგვირიგო მე და ვენტოს ოღონდ მოჭრა არ გაბედო. პოზის ხელს მე არ ვენდობ ის და რატო უნდა გენდო. თუნდაც ჩიციანი თემა ფული თუ ამაში შეყავ. მაგრამ მან დღემდე დარჩა ერთი ორი ტიპი ვისაც შეუძლია დადოს ძალა მან. მაგრამ მე უღრესეს თავი მომიტანეს სული დავიკავე ძალად მა. მე ვარ ფაშაბიძე ეზედი პოზები დისდება ჩემი ხარმხან. მე არ მინდა რომ მოკვლა არ მინდა შმორეთ გავსებული ვაჰალა. ჭამის თუ ვინმემ შეეხო დგება საძუქა და გოღა მანქანა. მაგრამ უცებ გააჩერებს უკან წავა ახსენება მრავა რო არ აქვს. ის ეს არა იყო მან და ყველაზე მახინჯი იქნებოდი მოანა. მინდოდა შენთვის უკეთესად მომეცალა მაგრამ თვეში დრო არ მაქვს. ანდაც რატო უნდა დავიხარჯო ძვლების ლოკვით? მამა რას დამიტოვებ და ჭამა მთელი ხორცი. ისეთი მახინჯი ვერ დაგფარავს ბალაკლავა. დაირო ჯეფრი და მერე გვამიტყრა და გაატყავა. რუსთავი ქუთაისი უკვე ხონმაც გააშავა. ბოთში ვაფშე ლიფსი ტაბად სახეა ცალა. აგონიაში ჩავარ და ვეღარ გაატარა და სიცოცხლე KFC-ს ბასკეტში დაამთავრა. მოზოა კიდე ტრამვა, შენში შევცვალე ჰავა, დეციბელები დაბლა, ქრომოსომები გაქრა, გალუზდი აღარ ჩანხარ, ნერვებს თავს ვეღარ აბავ, ვოკალი შენი ჯაბა ფო, ხოდან კამი ფუ ფუ, გამოიღე პირისკენ ნუ მიიქანებ სუ სუ, ახლოს თუ და მინახავ შიგნიდან კეტავ ურ, მაქსიმუმ და დაიწყებ ბუთ ბუთ, პარმეზანის ფასად PVP მას აღებს სულ გუნდს, ყლეობა. Ice, ice. მეორე რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ. Yeah. რა საჭირო იყო ბეწი და კრაუდი რამე თუ გინდოდა გეთქვა ბიჭო. ჩემი რა ბრალია პროჭობა რო გიწევს რადგან იმიტომ რომ ხარ უნიჭო. თაი რომ ისეთი რაღაცა გამიძრო რაც იცოდი მარტო შენ. ეს მოგების სურვილი რეპერებს რატომ აბოზებს? ეს მაკდონალდსის ქათამი რა დღეშია. შენი დასაკრძალი ადგილი ხო KFC-ია. რა ნამუსით ამბობ რომ შენი კარიერა შედგა. ყველაზე დიდი კრაუდი მაკდონალდსის კლიპში გედგა. ორი კაცი ვიცი ვისაც ევასები შენ სიკო. ერთი მაკდონალდსის მენეჯერი მეორე ზიკო. მენეჯერსაც ეკრანიდან ევასებოდი. მარა. როცა ახლო დაგნა ხანი ღაბი ჩამოგაფარა. ყველამ ყველაფერი ნახა შევასრულე მისია. გიო რუსიას ქართული არის შენი დიქცია. შენ საიდან გაჩნდი ხალხი ამას ვერ გაიაზრებს. თუ კი ტაჰა აფურთხებს და ამ დროს ბანი პირს აღებს. ეი თუ კი რამე გინდა თქვის ქაი, თუ კი რამე გეწმინდა თქვის ქაი, თუ კი მომინდება გავხდები ტოტო და მოგიგებ თუ არა კი კაი. ბო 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 შიტ! ბოზიშვილი ვიყო ბიჭო შენ თუ იყო მკვლელი. პროსტა ყლებავ შახარ ხო და ვისაც ეჭიმები. ქათმებში რო იდექი მოგვიყევი რა ქენი. არ იდარდო ცხოვრებაში ხდება ყველაფერი. მე ექვსები წლი და დღეს გაქრები შევაგროვე ქვები. რაღაც ლაინებს იძახის გონია რომ აბრაზებს. შენ რო ფანჩებს ეძახი სექსიზმს ხმარობ მაგ ფრაზებს. გოლიათობ სცენაზე სულიერად მდაბალი. გოლიათი ვერ ხარ თუ ხარ ენა ისე მაღალი. როცა გადავწყვიტე რომ მენახა სცენა, მეთქი ცოტას გავერთობი თქო, მაგრამ ეხლა ვეღარ ჩერდები და რომ მაგიხსნა რა ფენომენი შენ ხარ. დაჟე შენს მარჯვენა ყურსაც ესმის რამდენად ყლეხარ. დიდი კალიბრი ვარ შენთვის ამას როგორ ვერ ხვდები. კარიერა გიქრება როგორც მონტანას ბეთლები. ეს თქვენთვისაა სეზონი ჩემთვის ტეტრისი ხდება. ერთმანეთზე ვაწყობ რეპერებს და სულ ყველა ქრება. პატარებს ვეკაიფები ზემოთ ავუწევ კამფეტს. თრვალი მამიკო ვარ ტაბურეტზე ვამღერებ ბავშვებს. ვიცი მთელი გულით გეგონა რომ მომიგებდი ბიტზე. შენი ტაკო გავამწარე ხო ვარ მექსიკელის ვიტზე. ჯერ გავაჩუმებ ბიტს, მერე გავაჩუმებ სკაის. თითქოს ვიყო მფარველი ანგელოზი თქვენი ხელები შეატყუპეთ დაიყვირეთ ჩემი სახელი. კამი 24 და ეს ბავშვები ქრებით. მე რომ გეხსენებინე რას აღარ იგონებდი. მთელი სეზონი უკნასავით რო გაიგნორებდი. ყველა ბედს მახსენებ და მარტო მე ვეჯექი ტვინში. ჩემი ხმა მე ვასება და მარტო შენ შეგეცი პირში. კოალიცია ჩემს წინააღმდეგ რა მოვახერხო. დღესაც ფოკუსნიკი ვარ სკაირეს რა მოვახერხო. გეტყვი რატო ვერ ბაზრობ და გეტყვი რა მოგივიდა. ყლე იმდენჯერ დაგიძახე ყელში ამოგივიდა. 50 ლარი შენია, აგზელე? 5000-მდე ავალ და გავჩერდე. ეი იოუ! ბათუმი, მზად ვართ ბოლო რაუნდებისთვის! მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ! იო. ეს ფურში მატანგა, როცა დამინახა მაშინ გავარდა. არც კი მახსოვდი ხანდახან, შენ კი დამყოფი კვალ და კვალ. შენ გამო დავარღვევ რამადანს, აქედან ქესად გაგატან, დავსალ ასეთ ხელას დავატან, ამის ხმა ყურში რო გავატარო, მოდი გაზიარო, უნდა მაღიარო, ვითომ ბრაზიანო, იაფასიანო, თუკნა მოკლე კაბიანო, MC-ს პლაგიატო, თუ გინდა გაშალე ტარო, სადა გატრიალო, ეს ხო ფაქტია რომ მე თქვენი ლეველის MC-ს ფას ვადებ MC-ს და ვიპარავ ჩემთვის სულ ერთი, ყველა ბანდი ბეგდენდი, ისეთი ბუსი ხარ ვენდ, ისეთი იზი რო დენდი, შენ სად იყავი მე რო წერდი ისტორია შენ რო აქ გადაიწერდი, ბიჭებმა მოხოდეს ბენდი, მოდი დათესო მაგ ჰენდი, ძალ მაგ დაგდო რენდომ, თან მაინც ფენდომ, გაფასებ მაქსიმუმ $10, მთელი კიბე შენი ერთობა, ითხოვე თუ გინდა შენდობა, მანახე ვინმე ვინც გენდობა, you cannot. ესე ხმით მებაზრები სამი რაუნდ შემეშვი, ვითი არის მძიმე შენი ფლოუ ჩორნი პერეცი, მე ტალანტებს ვბრი და ყუცებ ფლორენტინო პერესი, შენ თუ ნიჭიერი ხარ მე რეპის დედას შევეცი, ლივერპულის ფანი დავბრიდე და გავაყოლე ჯოტა, შენ წიდგომას მე რჩი მეორე შევხედროდი კონტრას, გაძლევ ფორას, გაძლევ ცოტას, ცოტა მანკი ამას მე ერთი კიდე ცოდაო, კლე ხარ, გონი ცოტა ვერ ხარ, შენში ერთი გენეტიკა, მაგრამ ყველას გევხარ, მოსკა ვეღარ გაიზარდა რადგან ზედა წევხარ, მარტივი კომპლიმენტები გეწყინება ქება ყლეო, წეღან გამაჭვიდი, ეს უკვე პანა 7, მე ვარ ბევრად დიდი, მოდი ცას დაადე თითი, მოვიმატე სპიდი, ეს ბომჟი ცოტა ჰიპი, მალე გავათავებ რო არ გამოვიღო შიგნით, ეს ბეტლია სეზონს გარეთ შენთვის არ ხარ ფინალისტ. არაფერი მწარე ამ მეგრელებში ხარ სვიდი, ვახატია მორჩი მალე უკვე მოგიტყანით ბიდი, ძიშამ ერთხელ მოვიცალე რომ მოვწყრა ეს Hello Kitty, კამი ისეთია თითქოს ტაჰა არ წევდა, მოსკამ რეფერენციაო ტიპი დასველდა, დონშერ ხელზე აკოცებდა მერე არ თმევდა, ხო და ისიც თავის ერთ ორ ფლოუს აძლევდა. მძიმე ტანკი one man gang, შოთგან გადავტენე ბენგ, არ მჭირდება AWP, ახლო დისტანცია თქვენ, შენი პროსტა გავერთე, ისეთი სუნი გაქვს ჩემ, მალე პირი დაკეტე, მოსკა არ გაბანავებს. ბატონო პინო, ჩემი ხმა კარგად გესმის? ჩემი სიტყვებიც გესმის? შენ კი ვიცი რო გესმის და მისმენ, მე მოგიტყობ პიზდეც, ეძებ გასაგრძელებელ მიზეზს, შენ 50 ლარიან შუტკებს ყლეზე ვიხევ, ბიჭო. ჭამე ხა. ეს ახლა მიხედავ. ღმერთო ჩემო. ოხ. მესამე რაუნდისთვის მზად ვართ? MC ჩემგან ხელმარცხნივ. დავიღალე კიდევ ერთი ამპარტავანი ბავშვი ვარ ქველმოქმედი უსახლკარო ბიჭი გავუშვი სახლში. ეი არ გამატარე გადავატარე თავზე ჩემი არის ყველაფერი მზი ვარ ბანკზე შემეცი მე იმივენთს გარე კანზე შენ რო ამიცია გაგიჩინა გარე პლანზე იყავი ჩუმად დანდობანული გაწვამის სრულად მტერის ღირსეული მიყვარს ხო იცი ხო და შენ რატომ მოგიდგენ მტრულად ზიანი მოგაყენე არ მებრალები შენი ფლოუ ჭედავს ისე როგორც მოსკას თვალები ცუდი დიქცია რო გერგო რჩევას მოგცემ ფინალზე პირიდან მოსკას ყლე რო გააგდო კარგად იბაზრებ ბინწური ხარ შენი და ბანის რე მატჩი არ შედგა და ბანის დასეთ კახა თქვი რა მაგი მაღლა ეგოო შენი სანები აქ ვერ ყალიბდებიან კაცებმა და ნიკისა რომ მიაგზავნე შენ იყავი ეგ გოგო სკაირესის ფანებს მითხარით ეს როგორ არ უთხრა თქვენი ბიჭი იმ დღეს შარდენის დაცვამ რო გამუტყვა ჯიუნა ეხმარებოდა მაგრამ ვერც ერთი გამოდგა სკაის დაცვა ურტყავდა ჯიუნა წრეზე დარბოდა ეი განამართლა გამავწე ვიცოდი რომ ყველა იყავი მაგრამ მე კიდე თქვი რაღაცა შეიყავი იცოდი რომ შენ თავი დაიღუპა შენი თავი მე გიწერე პოემები დამიწერე შენი გამი ვუყურებ და ხვდები ავატარი ამ ბიტზე გავხდები ავატარი შენი საქმე დღეს ჩამოდარე შევადარო ივენთი და ანაბარი გავხსენი ხო გითხარით ვკრიბავ რეპერებს ისე უნდა დაგამტვრიო შეშურდება დემბელეს დამნაშავე არ ვარ სისხლი არ უნახავ ჩემ ხელებს და შენი გვამი ამ ორგანიზატორებმა შემტენეს ვაკვირდები ამან ამ ბოლო დროს როგორ აიშვა შენი და ვენტუსას და წერილი ფანჯი არ გაიშვა ჩემპიონთან გინდა ბეთლი დაგეგმები აიწყე ვენტუ ჩემს უკან დაბრუნდი საიდანაც დაიწყე ჩემთან არ გიჟავ თამაშს ეი წადი დაკითხე მამას ეი ვერაფერს უზავ ამას ეი პირში ჩაგტენი კამას ეი და თუ კი ჩემთან ატის სისხლი როგორც ქალიშვილს პირველ ღამეს შენს და გეტყობა სისხლი ცუდად მსახიობობ არ გიხდება ვერ ხარ გმირი და შენ არ იცოდი რომ შენ ხარ სირი რა ვქნა უნდა მეთქვა სკაი რადგან არ იცოდი რომ შენ ხარ სირი ხარ ფეიქ ნიგერო გეი რეპერო პიდერო პერო გაქ ტრაქში გაყრილი რო არ გიხმარო ისე რო ფეხზე ვეღარ ადგენ ნაწილება დაშლილი ეგდო და ნიკი დილით მოგიწევს ამის ნაწილები ხვეტო რეაქტებში მაშავებენ და პირისპირ თომარი ყელში ამომივიდა შენი და ზიკოს რომანი ერთადერთი შანსი რომ მომიგო არის მე რას ვთქვი სადაც შენ მომიგებ არის მხოლოდ ზიკოს რეაქტი მე სულ შენზე მაღლა ვდგავარ იბოღმები ამაზე სეზონში გამოეწუწე პროექტი გააბანძე ამ სეზონში გამოვედი არავინ არ ვაბაზრე სკაი თუ პროექტი სახეა პროექტ სახე გავაძრე. მოკლედ მე მზად არ ვარ, ეგ ვიცი. პირველ რიგში დავაფასოთ და მადლობა უთხრათ ჩვენს ფინალისტებს, შევქმნათ ხმაური. სანამ გავარკვევთ ამ სეზონის ჩემპიონი ვინ არის, მანამდე მიკროფონთან ვთხოვ PVP Flows მეორე სეზონის ჩემპიონს ბანი! გამარჯობა ყველას, როგორ მოგეწონათ ხმაური შევქმნათ ერთი? სანამ ბეთლზე გადავალ, პირველ რიგში რაღაც პონტში ძალიან ემოციურია თქვენ ორი რო დგახართ დღეს ფინალზე, იმიტომ რომ PVP Flows ისტორიაში პირველ ივენთზე ჩვენ სამივემ ვიბეთლავეთ და ძალიან კარგი ფაქტია ჩემთვის რომ ეხლა თქვენ ორი დგახართ ფინალზე რა. რაც შეეხება უშუალოდ ბეთლს. პირველი რაუნდით რო დავიწყოთ, შენ ანუ ძალიან კარგად იყავი ბიტზე, ისე როგორც სულ ხარ. რაღაც სტორითელინგები დაიწყე, ხელი გაწიე, მეთქი ვსიო და აიცილა რა ანუ ის დამაკლდა ბოლოს ფანჩლაინი და ესე რომც არ ყოფილიყო, ვერანაირად ვერ მოგცემ იმ ვერსს, რომელიც ტელეფონიდან წაიკითხე, ამიტომ ჩემთვის პირველი ვერსი უეჭველი კამიმ წაიღო. უეჭველი. მესამე. პირველიდან მესამეზე გადავხტები ახლა. მესამე რაუნდი ჩემთვის იყო ფრე. ყველაფერში, punchline-შიც, flow-შიც, ყველაფერში ფრე იყო ჩემი აზრით. კარგი პერფორმანსი გქონდა, თუ რაც იყო, კამის თქმით რო ბაზრობდი თუ რაღაც, ძალიან კაი იყო ეგ. და მეორე რაუნდი ჩემთვის ამოქაჩე, მომზადებულიც უფრო კარგად გქონდა, მაგრამ კამი full თუ რაღაცას რომ ამბობ, იქაც არა, არაფერი არ მithქვამს. იქაც რაღაც ხარვეზი გაგეპარა და ამას საერთოდ არ გაეპარა რა ხარვეზი და ყველა ლაინი პანჩლაინი იყო თან, ამიტომ ჩემი ხმა კამის. მოკლედ კიდევ ერთხელ გიო რუსიასთვის შევქმნათ ხმაური! ვოუ. მოკლედ ხო, მეგობრებო, ერთი წამით ვიტყვი. პირველ რაუნდს რაც შეეხება, იდეაში ორივემ დააფულაფეთ, უბრალოდ შენ იმიტომ რომ ხო დაგავიწყდა და ტელეფონი დაგჭირდა და შენ იმიტომ რომ UFC-ში გადასვლა გადაწყვიტეთ რატომღაც ყველამ. ხო, მაგიტომაც შენ ფულაფს არ ჩავთვლი, რაც შეეხება სხვა ნაწილს, ჰიპ-ჰოპს. პირველ რაუნდშიც უფრო მეტი პანჩი გქონდა. ოღონდ იცი როგორი შენზე ბაზრობდა და თან ძალიან მწარედ ბაზრობდა. შენს ქონდა კონკრეტულად ისეთი პანჩები, რომელიც ანუ აშკარად იმენა მარტო კამიზე იყო მიმართული, მაგრამ ნუ რაღაცეები იყო, აი მეც რო ვიდგე, მეც მომირგებოდა, მაგრად შევიფერებდი. მეორე რაუნდს რაც შეეხება. მეორე რაუნდში იგივე მომენტი მქონდა, რომ ანუ უფრო მეტი პანჩი ქონდა, უფრო კარგი გადასვლები ქონდა კამის და მწარე იყო. თუნდაც თქვენ მომენტში რაც უნდა გაგეცვალათ, ანუ ხო მივხვდი ღადაობა. ამან უფრო ბევრი პანჩი გითხრა მაგაზე, შენ KFC-ზე რაღაც მაგდენიც ვერ უთხრადი არ და ბევრი მწარე რაღაცის თქმა შეიძლებოდა. ხო, ვიცი შენ სხვა რაღაცები უფრო გიყვარს. მესამე რაუნდს რაც შეეხება, კარგად დაიწყე ძალიან, თან ხო იცი მე შენი რა გაფიშკები, როგორ მევასება ეგ ელემენტები და ერთი პრობლემა ის იყო, რომ მერე დავამუღემე, პრობლემა იყო, რომ მაგით დაიწყე, იმიტომ რომ ეგ უნდა იყოს წერტილი წინა პირველ რაუნდ ტურში როგორც იყო. და მეორე ის, რომ მერე უფრო მეც რო ელოდები MC-სგან და აღარ გაკმაყოფილებს მაგ ასპექტში, აი აღარა ეგ დუხი. და სულ რო არაფერი, სულ რო ფრე ყოფილიყო, შენ ერთხელ გქონდა პრობლემა რაღაცა ბაგი, მაგ მესამე რაუნდში შენ ეგ ბაგი გქონდა ორჯერ ან სამჯერ. ყოველ შემთხვევაში ნუ ამ უფრო მეტჯერ. ჩემი ხმა კამის. კარგი, სანამ ძმები ერთმანეთს ჩაეხუტებიან, მანამდე კასისთვის შევქმნათ ხმაური! მადლობა ჩემო ძმაო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. კიდევ ერთხელ ვდგავარ უხერხულესი სიტუაციის წინაშე. მაგრამ მოდი მივყვეთ უცებ რა, ქრონოლოგიურად. მე რავი ხაზგასმით, აი რაც დაზუსტებით შემიძლია ისე რომ არანაირი დასტურები არავისი არ მჭირდება, რაც მაფეტიშებს არის კამის მომზადების ლეველი. ეს ბიჭი ემზადება ბეთლისთვის ისე, როგორც არავინ. ანუ ეს კომპონენტი, ეს მიმართულება ეკუთვნის ცალსახად კამის. არის მიმართულებები, რომლებიც ეკუთვნის სკაირეს. მაგალითად, ის რომ მთელი ორი რაუნდი, არ ვგულისხმობ პირველს, მეორე და მესამე რაუნდი, ალაგა ბიჭმა რაღაცეები ისეთი ფლოუებით, როგორიც ჩემი აზრით კამიმ ვერ ალაგა. ანუ ორი რაუნდი ადამიანმა ფლოუების მიმართულებით წაიღო თავისთან. ეგრეა. მიდასტურებს აგერ ძმა, მიხარია, მიხარია. მადლობა, მადლობა. მაგრამ არის საბოლოო ჯამი შესაფასებელი, სადაც მარტო ნიშებს და მიმართულებებს ვერ მივყვებით. ბევრი რამე ითქვა, ძალიან ბევრი კულმინაციები იყო, ძალიან ბევრი სკილებით გამოჩნდნენ ბიჭები, ერორები ორივე მხრიდან იყო, ზოგან ცოტა, ზოგან ნაკლები. მე ერთი ფეტიში კიდე მაპატიეთ ძმებო, ძალიან ბევრ ფეტიშებზე გილაპარაკებით, მაგრამ მე მაქვს ჩემპიონ MC-ებთან ფიჩერინგების ფეტიში. იმიტომ არ გაჟღერდა ის ამბავი, რომ ჩვენ ვიგეგმებით ძალიან საინტერესო ფიჩერინგს, რომ არ დაბრალებოდა ეს ყველაფერი ნეპოტიზმს. ამიტომ ეხა თქვენს თვალწინ დავაკლავ ნეპოტიზმს და სამწუხაროდ მეორე ადგილოსანთან გავაკეთებ ფიჩერინგს, ჩემ სიყვარულ და სიტკბო კაცთან. კაბის ჩემი ხმა! მეგობრებო, ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტია. მე მინდა, რომ ჩვენს ორივე არტისტს მოვუსმინოთ. ეხლა ერთმანეთს თავის სიტყვებს ეტყვიან, მერე თქვენ გადაგიხდიან მადლობას. მეგობრებო, სანამ გამოვაცხადებ ჩემპიონს სეზონისას, თუ გაქვთ სურვილი, რომ თქვენ თქვენი სიტყვა თქვათ, თქვით. სკაის მოვუსმინოთ, მეგობრებო, ძალიან გთხოვთ. პირველ რიგში კამის ვულოცავ დამსახურებულ მოგებას. ბევრ ჯობია ეს ბიჭი სვეტში რა. კიდე რისი თქმა მინდა? როგორც აქამდე ვთქვი, რავი სადღაც ვთქვი, არ მახსოვს რა. მოვიგებდი, წავაგებდი, მნიშვნელობა არ ქონდა. ეს იყო ჩემი ბოლო ბეთლები ჩემ ბეთლებში. და პროსტა იმის ძლივს ტრეკებს და ალბომებს მიხედავს ძმა. ეს იყო ჩემი ბოლო ბეთლი, ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე ამ ყველაფრით და ყველას ძალიან დიდი მადლობა გულშემატკივრობისთვის რა. Skywest for life! მაცადეთ, უნდა გამოვაცხადო PVP Flows მესამე სეზონის ჩემპიონი MC ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური!.